როდის ყოფილა რომ დაგეპატიჟებინო დარბაზი? ეგ არის გუშითი და ტყუილი. კაი, რა თავისუფალ ბაზარში ვერ მომწერე, ჩემი ნომერი ვერ გაიგე, ვერ პიარი ბლოკავს, ეგ არის ეხა ტყუილი და მერე რომ შენ იაგომ და კიდევ არ ვიცი ხან ვინ გემატებათ, ხან ვინ იკუდრაჭოთ რომ აი ჩვენ ვეძახით და არ მოდიან. რატო მოგიწერია და არ მოსულა? ნამდვილად მოვიდოდი შენთანაც და ვისთანაც არ უნდა ყოფილიყო. პიარი გბლოკავს არის ისეთივე ბულშიტი, როგორც შენ გბლოკავს TV პირველის ის. თქვენ მოდი არ მე არ ეცა ეგ მაგას ეხა არ გავატანებ, ანუ პიარი გბლოკავს არის ტყუილი, იმიტომ რომ არ ყოფილა არც ერთი შემთხვევა, თქვენ რო ჩემთვის გეტყვით. თქვენ რო ჩემთვის გეტყვით რომ საბა ამა და ამ საკითხზე მინდა დებატები და მე არ არა, რას მოვსულიყო. ნიშნავს ამა და ამ საკითხებზე? ნებისმიერ საკითხ. მაგალითი არსებობს. როდის შენ ან გირჩიდან 36 ნომრიდან შენ ან 36 ნომრიდან ვინმემ დამპატიჟეთ თქვენ ტელევიზიაში და მე არ მოვსულა? ვიწყიათ დავიჯდით და ვილაპარაკოთ. სანდრო კი იძახის ტყუილს რომ პიარი ბლოკავსო და.